როდესმე თუ გვექნება ჩვენი უნივერსიტეტი. როგორ დავიცვათ ჩვენი ენა? ენა დედა ქვეყნისა! როდის უნდა დამთავროს? ეშველება რამე ჩვენ ვენახსამ ემბარგოს მერე. ღვინის საერთაშორისო კონკურსში 11-მა ქართულმა ღვინომ უმაღლესი ჯილდოები დაიმსახურა. მეტად ჩვენ როდის ვივლით ევროპაში უმოსოდ? ის დამოუკიდებლობა აღარას უნდა დადგეს საფრთხის ქვეშ. რაც მიუღწეველი ჩანს ცალკე, შესაძლებელი ხდება ერთად. საქართველოს აერთიანებს შენ.